ჩვენს თიათ აქვს ესეთი პროექტი საჩუქარი მუნიციპალიტეტი და ამის ფარგლებში გადავწყვიტეთ ბეშუმში გაგვეკეთებინა რამოდენიმე სპექტაკლის ჩვენება. შემდეგ უფრო მასშტაბური ხასიათი მიეცა ამას. წამოვიღეთ ორი სპექტაკლი, მაია ჩართოლანის წითელ ქუდა და ირაკლი იორამაშვილის ნაცარ ქექია. გაქვდა ძალიან ლამაზი გარემო, შესანიშნავი სცენა, შესანიშნავი მაყურებელი და მოვაწყვეთ დღეში ორჯერ ჩვენება. ვიტყვი, რომ საოცარი დღეები გვაქვს ბეშუმში, ბათუმის როჯინებისა და მოძრაო მაყურებელთა თეატრია ვართ ამოსული და ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. აი ბავშვები რომ ამოდიან და იმ დიდ სიყვარულს და სითბოს გამოხატავენ თითოეული მსახიობის მიმართ და ჩვენთვისაც რომ მსახიობებს ორმაგად და ოთხმაგად ბედნიერება არის, რომ ამოვიდეთ და ბევრი, ძალიან ბევრი სპექტაკლები ვაჩვენოთ და გაუხაროთ ბავშვებს გული. ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ყველაფერს ვხვდებით იმ მაყურებლის, იმ პატარა მაყურებლის ემოციიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენთან მოდის. ჩვენ ველოდებით გართულებას და ღიარულებას. აი მეორე თეატრი არის და მაგას ველოდებით. პირველ თეატრს დავესწარით და ძალიან მოგვეწონა. დღეს უკვე ნაცარ ქექიას და ეხლა ველოდებით წითელ ქუდას. ბავშვებიც ერთობიან, დიდებიც ვერთობით და თქვენ მადლობა, რომ ასეთი ღონისძიებების ჩატარება დაიწყეთ მაღალმთიან აჭარაში. მე მომეწონა გმირი ნაცარ ქექიაში შემოდგომის ფერია. ძალიან ლამაზი სანახაობა. უკვე სამი დღეა ტარდება ეს კონცერტი და ისე ძალიან მომწონს, რომ ეს სამივე დღე დავდივარ და ვუყვებ. მე ვიყურე პირადად და ძალიან საინტერესო იყო.